მინდა დელთავარ ნიკოლოზის დღესასწაულს მოგეხსენებათ, რომ ეს დღესასწაული არის დაკავშირებული წმინდა ნიკოლოზის ნაწილების გადასვენებასთან ქალაქ მიროდან ბარში. ქალაქი მირო დღევანდელი დემრეა თურქეთის ტერიტორიაზე და იქ შენარჩუნებული არის ის ტაძარი, რომელშიც განისვენებდა წმინდა ნიკოლოზის ნაწილები. არის რამდენიმე გარდამოცემა, რომ პირველი წმინდა ნიკოლოზის ნაწილები იყო გადასვენებული თქვა ძალადობრივად, შეიძლება ითქვას, რამე თუ ჩამოვიდნენ ქალაქ ბარის მოქალაქეები და ღამით იქნა გატანილი ეს წმინდა ნაწილები წმინდა ნიკოლოზის საფლავთან მყოფი მონაზვნები, მამები, თქვათ, გაკოჭეს და იქნა ამგვარად გადასვენებული ბარში. ბარი იმ დროს და იტალიის ეს ნაწილი იყო დასახლებული ბიზანტიელებით. დღესაც არის ბარში შენარჩუნებული იმ რეგიონში რამოდენიმე სოფელი, რომელთა მოსახლეთა ენა არის განსხვავებული იტალიურისაგან და ისინი საუბრობენ ესეთი შერეული ენა ბერძნულ იტალიურისა და ისინი არიან მემკვიდრეები იმ ძველი ბიზანტიელი მოსახლეობისა, რომელიც ცხოვრობდა იმ პერიოდში ამ ტერიტორიებზე. ასევე რაღაცა ნაწილები იტალიის ამ ნაწილში, ასე ვთქვათ, რამოდენიმე ადგილი იყო კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს დაქვემდებარებაში, ისევე როგორც რომის დაქვემდებარებაში იყო თავად კონსტანტინოპოლშიც კი მონასტერი და კიდე რამოდენიმე ადგილი ამ ტერიტორიებზე. და არის ასეთი გარდამოცემა თვითონ, რომ წმინდა ნიკოლოზის გადმოსვენება იყო გამოცხადებითი. წმინდა ნიკოლოზი გამოეცხადა ქალაქ ბარის მკვიდრთ და უთხრა, რომ მისი ნეშტი უნდა იყოს გადასვენებული მიროდან ბარში, რამე თუ მალე მიროს და ლიკიის მთელ რეგიონს დაიპყრობდნენ სელჯუკები. და ამგვარად მოხდა წმინდა ნიკოლოზის ნაწილების გადასვენება ბარში. და გადასვენების დღიდანვე ქალაქ ბარის მთავარი დღესასწაული არის ეს დღე. და რაც მთავარია, ამ დღეს ხდება წმინდა ნიკოლოზის საფლავიდან მირონის ამოღება. ეს მირონი რაღაცა
აი ამ მთელი წლის განმავლობაში კი არ გროვდება, ასე რომ ვთქვათ, აი იმ დღისთვის, როდესაც წმინდა ნიკოლოზის არის დღესასწაული, თქვენ ვინც იმყოფებოდით და იცით წმინდა ნიკოლოზის საფლავი, იქ საფლავი არის საკურთხეველში, ტრაპეზის ქვეშ და იქ არის ესეთი ხელი რო ჩაყო ადამიანმა, ასე ვთქვათ. და თვითონ ის ადგილიც შეღობილი არის. და აი ამ დღეს მირონი როგორც ესეთი სითხე, სურნელოვანი სითხე გროვდება ამ ადგილას, ამოაქვთ ეს მირონი, მერე მას გადაანაწილებენ და ზოგი ურიგდება, ზოგი შესაძლებელია რომ შეიძინო იქ და ხდება მრავალი სასწაული დღესაც წმინდა ნიკოლოზის საფლავთან. მრავალი ადამიანი იმკურნება, მრავალ ადამიანს ენიჭება ნუგეში და დახმარება. იმიტომ რომ ეს დიდი წმინდანი თავისი ახალგაზრდობიდანვე, სიყრმიდანვე გამოირჩეოდა სათნოებებით, გამოირჩეოდა ღვთის ცნებების აღსრულების მოშურნეობით და სიყვარულით ღმერთისა და ადამიანისა. ძალიან საინტერესო არის, მინდა გითხრათ, წმინდა ნიკოლოზის ცხოვრების ამსახველი ნაშრომი, რომელიც გამოიცა უახლოეს პერიოდში და იქ არის აი ასეთი ერთი სასწაული მოთხრობილი, რომელიც მანამდე არ ყოფილა გავრცელებული, იმიტომ რომ სიმონ მეტაფრასტის მიერ აღწერილი ცხოვრება, რომელიც მე-10 საუკუნეში დაიწერა, მე-11 საუკუნის პერიოდში დაიწერა, განიცდიდა საკმაოდ, ასე ვთქვათ, კაც რედაქციას. და ეს რედაქცია იყო საიმპერატორო კარის, ასე ვთქვათ, ზედამხედველობა იმდროინდელი ღვთისმეტყველებისა და მეცნიერების მხრიდან. და არის აი ასეთი სასწაული მოთხრობილი ახალ რედაქციაში. ქალაქ მიროს მოსახლეობას ჰქონდა გაზრდილი გადასახადები. ეს გაზრდილი გადასახადი აღემატებოდა ჩვეულებრივ გადასახადს, არა ორმაგად და სამმაგად, არამედ თითქმის 100 მაგად იყო გადასახადი აწეული. და წმინდა ნიკოლოზი კონსტანტინე დიდს შეევედრა, რომ აი ესეთი უსამართლო და მძიმე გადასახადი მოეხსნა ქალაქის მოსახლეობისათვის. კონსტანტინე დიდი ძალიან მორწმუნე და ღვთის მოსავი ადამიანი იყო. მის სასახლეში მუდმივად იყვნენ სასულიერო პირები, იყვნენ მონაზვნები, რომელთანაც ის საუბრობდა, რომელთანაც იღებდა სწავლებას, მტკიცდებოდა სარწმუნოებაში, სწავლობდა სათნოებას.
და წმინდა ნიკოლოზისათვის მას ჰქონდა დიდი პატივისცემა და მოისურვა, რომ ეს გადასახადი მოხსნილიყო ქალაქის მოსახლეობისაგან მისი მდელმთავრის თხოვნით და ხელი მოაწერა შესაბამის ბრძანებულებას. და წმინდა ნიკოლოზმა გულისხმა ყო და როგორც ადამიანმა გონიერმა ივარაუდა, რომ თუ დრო, ანუ საიმპერატორო ბრძანებულობას ჰქონდა შემდეგი ასე ვთქვათ, ძალაში შესვლის წესი. თუ ბრძანება იქნებოდა განცხადებული ხმამაღლა, ითვლებოდა, რომ ეს ბრძანება უკვე ამოქმედდა და სანამდე ბრძანება არ განცხადდებოდა საყოველთაოდ ხმამაღლა, ხელიც რომ ქონებოდა მოწერილი, მისი გაუქმება იყო შესაძლებელი. და წმინდა ნიკოლოზმა ივარაუდა და სწორადაც, რადგანაც ეს ასე მოხდა, გულისხმა ყო, რომ აუცილებლად მოხელეები დაიწყებდნენ იმპერატორის დარწმუნებას, რომ ეს გადაწყვეტილება არ არის სწორი და ვითარება მოითხოვს, რომ გადასახადი იყოს შენარჩუნებული, რამე თუ შემდგომ კიდე მიმართავდნენ იმპერატორს სხვა ქალაქების თუ პროვინციების მცხოვრებნი და სახელმწიფო გადასახადი შემცირდებოდა და დადგებოდა საშიშროება ხაზინის ვთქვათ გაკოტრებისა. და კონსტანტინოპოლსა და მიროს შორის სავალი მანძილი იყო 6 დღე. 6 დღიანი მანძილი იყო ესე იგი. და წმინდა ნიკოლოზმა ვისაც გადასცა ეს ბრძანება, უთხრა, რომ მას ეჩქარა და თვითონ დადგა ლოცვად და ღმერთს ევედრებოდა, რომ ღვთის ძალით და შემწეობით ბრძანება ჩასულიყო სწრაფად და ის ყოფილიყო განცხადებული ქალაქ მიროს მოსახლეების წინაშე. და ღვთის შეწევნით მოხდა ისე, რომ მეორე დღეს უკვე ბრძანება ჩავიდა და იქნა წაკითხული მიროში. და როდესაც სინამდვილეში მოხდა ისე, რომ იმპერატორი მოხელეებმა დაარწმუნეს, რომ მისი გადაწყვეტილება იყო ნაჩქარევი და საქმეთა ვითარება მოითხოვდა იმას, რომ ეს ბრძანება გაუქმებულიყო, მას უთხრეს, რომ უკვე თქვენი ბრძანება არის განცხადებულიო. არ დაიჯერა იმპერატორმა და ჩაატარა გამოძიება, გააგზავნა თავისი მოხალეები და ყველამ დაუდასტურა იქაურმა, ანუ ქალაქ მიროს მოხელეებმაც, სახელმწიფო მოხელეებმა დაუდასტურეს, რომ ამა და ამ დღეს, ანუ ბრძანების ხელმოწერიდან მეორე დღეს, ბრძანება იყო ჩამოტანილი და წაკითხული ქალაქ მიროს მოსახლეობის წინაშე. აი ამიტომაც წმინდა ნიკოლოზს ჩვენ ვუწოდებთ სწრაფ შემწეს. სწრაფ შემწეს და აი ესეთ ცხოვრებისეულ ვითარებაში, სირთულეში შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ აი ეს არ არის საეკლესიო საქმე, რაზედაც
წმინდა ნიკოლოსმა გაუწია თავის ქალაქის მოქალაქეებს დახმარება, მაგრამ აი წმინდა ნიკოლოს ყოველთვის ჩვენ მივმართავთ ცხოვრების სეულ ყველა ვითარებაში. მივმართავთ შეჭირებულ ვითარებაში, იქნება ეს ფინანსური თუ ეკონომიური, მივმართავთ ავადმყოფობის ჟამს, მივმართავთ განსაცდელის ჟამს, რომელიც თავს დაგვატყდება უეცრად, მივმართავთ, როდესაც მოდის სულიერი სიმძიმე და სულიერი ბრძოლა. და ის არის შემსმენელი და სწრაფშემწე ყველა ადამიანისათვის. ამიტომაც აქვს მას განსაკუთრებული სიყვარული მორწმუნე ადამიანთაგან. იქნება ეს საქართველო, საბერძნეთი, რუსეთი, სერბეთი, რუმინეთი და ასე შემდეგ, თუ ბულგარეთი, ყველგან დიდი სიყვარული გააჩნია ამ დიდ წმინდანს, როგორც შემსმენელს ადამიანთა თხოვნისა და ადამიანთა წუხარების ჟამს, ნუგეშინის ცემელისა. ახლაც შევთხოვთ წმინდა დიდ მღვდელმთავარ ნიკოლოს, რომ უპირველეს ყოვლისა განგვამტკიცოს ჩვენ წმენაში, განგვამტკიცოს ქრისტეს და ქრისტეს ეკლესიის ერთგულებაში და იყოს ჩვენი შემწე ცხოვრების ყველა ჟამს, იქნება ეს სიხარული თუ იქნება ეს წუხარება. მერთმა დაგლოცოთ ძვირფასო ძმანო და დანო, წმინდა დიდი მღვდელმთავარი ნიკოლოზი ყოფილიყოს შემწე და მეოხი თქვენი და სრულიად საქართველოსში წინაშე შეხვთისა. ამინ. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა.